შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა ჩატარებული ოპერატიულ საგამძვიბო ღონისძიების შედეგად ჯგუფურად ჩადენილი ძარცვის ბრალდებით წარსულში ქურდობისა და ძალადობისთვის ნასამართლები ორი პირი დააკავეს. გამოძიებით დადგინდა, რომ ბრალდებულებმა თბილისში ირანის მოქალაქეს ფული და მობილური ტელეფონი, პასპორტი, სახლის გასაღები წაართვეს, რის შემდეგაც შემთხვევის ადგილიდან მიიმალნენ. დანაშაულის ჩამდენი პირის, ასევე ფაქტის თვითმხილველი ტაქსი მძღოლის ვინაობა, რომელმაც აღნიშნული დანაშაული დაფარა, შემთხვევიდან მოკლე დროში დავადგინეთ და დავაკავეთ. გამოძიება ჯგუფურად ჩადენილი ძარცვის ფაქტზე საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 178 მუხლის მესამე ნაწილით მიმდინარეობს.